ქალაქისთვის აი აქ სადაც ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს ვიცავთ თავშეკრა ჩვენ არა მარტო ისინი ვართ ვინც აქ გეხართ არამედ არის ათასობით ადამიანი რომელიც თვალყურს ბადებს ბადებს არა მარტო საქართველოში არამედ მთელ დასავლეთში იმ ცივილიზაციაში რომლისკენაც მივდივართ დღეს არის ჩვენი გამოცდა რა შეგვიძლია რისი გაკეთება შეგვიძლია შეგვიძლია თუ არა ერთი მხრივ იყოთ მომთმენები მაგრამ მეორე მხრივ იყოთ პრინციპულები არის ჩვენი გამოცდა შევძლებთ თუ არა ისე როგორც ცივილიზებულ ერებს შეფერის შემინარჩუნოთ ჩვენი თავისუფლება დღეს რამდენიმე ამოხდება მაგრამ დავიწყოთ პირველი რამდენი თქვენ გარეთ არ მზად ხელისაწერ ყველი ხალხი შეძახილი დაგვაგონეთ რომ ჩვენთან ერთად იყოთ ამ ბრძოლაში უფრო მეტი რამდენი ხართ მზად ჩვენთან ერთად წაოხვიდეთ ამ ბრძოლაში ეხლა პირველ ნაბიჯს გადავკრავთ იმიტომ რომ ხელისუფლებას ზუსტად 1:40-ში ეწურება ვადა რომელიც ქართველმა ხალხმა მისცა ეს ვადა იყო გადამდგარიყო ღარიბაშვილი სამარცხვინო ღარიბაშვილი მისი სამარცხვინო მთავრობით და მოქმედა საშუალება შეგვექმნა ეროვნული თანხმობის მთავრობა არა ომისთვის არამედ შიდობისთვის არა არეულობისთვის არამედ ეროკავშირისთვის პირველი ნაბიჯი ჭირდება 3000 ადამიანი თქვენგან რომელიც მზად იქნება მივიდეთ პირველ სიმბოლოსთან პირველი სიმბოლო ეს არის ქართული ოცნების ოფისი აქედან 3000 ადამიანი არც მეტი არც ნაკლები მე წავალ წინ და 3000 ადამიანი გემით ქართული ოცნების ოფისთან დანარჩენებიც ჩემით აქ და იქნება პირველი დამოუკიდებელი კერა სადაც იქნება არაცალადობრივი მაგრამ კაცრი აქცია და თუ ხელისუფლება მომდენო საათებში მომდენო წუთებში არ გადადგამს ნაკის უკან ასეთი კერები ბევრი გაჩნდება დანარჩენს ვერ ვაკარგავ ვიდგები და თქვენთან ერთად ვიდგები იქ დანარჩენი ჩემი კოლეგები ჩემი მეგობრები და ჩემი თანამებრძოლები გეტყვიან ასე რომ 3000 ადამიანი მარჯვენა მხარეს მეტი არა დაახლოებით ამდენი დავიწყებით ქართული ოცნების ოფისისკენ წინა ხდება თეთრი მანქანა რომელზეც იქნება დინამიკები და წავალთ ამიმართულებით ჩვენ მივალთ იქ არაცალადობრივად. შეგვიძლია 3000 ადამიანს, რომელიც მარჯვენა მხარეს გაშვენგან, ჩამოვალ და უკან გამოყვეს. მადლობა.